სტეფანობის საიუბილეო დღეების ფარგლებში მხარეთმცოდნეობის მუზეუმში ფონდში დაცული ნახატები გამოიფინა. Экспозициазе ცნობილი ზესტაფონელი მხატვრების კობა გურულის, იორამ მამალაძის, იური ქლიბაძის, შალვა ცხადაძის, საურმა ღამბაშიძის, სერგო ჩახოიანცის და ჯემალ კახნიაშვილის ნამუშევრები იყო გამოფენილი, რომელიც 1987 წლიდან არის დაცული ფონდში. დღევანდელი ჩვენი ღონისძიება გაგრძელება იმ ლამაზი დღეებისა, რომელიც უკვე ერთი კვირა მიმდინარეობს ჩვენს გალაქში. ზესტაფონების კვირეულის ფარგლებში ტარდება დღევანდელი ჩვენი ღონისძიება. Танат сареабилитацио самушавების დასრულების შემდეგ ეს გახავთ პირველი ღონისძიება და ორმაგად მნიშვნელოვანია ჩვენთვის. Აქვე მინდა ვისაგებო შემთხვევით და ჩვენს ხელმძღვანელობას გადავხადო ძალიან დიდი მადლობა ჩვენი მუზეუმის გალამაზებისთვის. Ეხა რაც შეეხება გამოფენას, დღეს მუზეუმის დარბაზში წარმოდგენილია ჩვენს ფონდში დაცული მასალები. Ზესტაფონელი, ანუ ჩვენი თანაქალაქელი მხატვრების ნამუშევრები. Ეს გამოფენა გასტანს ერთი თვის განმავლობაში და ყველა მსურველს ექნება საშუალება მოვიდეს და დაათვალიეროს და გაეცნოს ჩვენს საექსპოზიციო მასალებს. წარმოდგენილი გვაქვს მუზეუმის ფონდში დაცული ზესტაფონელთა მხატვართა ხელოვნების ნამუშევრები. ესენი არიან ცნობილი მხატვრები. Саурма Гамбашидзе, Йорам Мамаладзе, Коба Гурули, Джемал Кахниашвили, Юри Клибадзе. Фондში ეს ნამუშევრები დაცულია 1987 წლიდან. Ვისურვებ, რომ ამ გამოფენას უამრავი სტუმარი ყოლოდეს ზესტაფონელთა სახით. Გამოფენის გახსნას ესწრებოდა ზესტაფონის მერი ვასილ გველესიანი. Მერმა მუზეუმის თანამშრომლებს ზესტაფონ ქალაქობის დღესასწაული მიულოცა და გამოფენის მნიშვნელობაზეც ისაუბრა. მოვედით, ვესტუმრეთ მუზეუმს ნაწილობრივი რეკონსტრუქციის შემდეგ ფაქტიურად პირველი ღონისძიება მათი და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გამოფენა მოაწყვეს. Და მოუწოდებ ჩვენ ახალგაზრდობას განსაკუთრებით მოვიდნენ და ათვალიერონ გაეცნონ მუნიციპალიტეტში მოღვაწე მხატვრების ნამუშევრებს და აქ სხვა ექსპონატებიც არის რა თქმა უნდა გამოფენილი, ასე რომ თვითონ მუზეუმს უსურვებ წარმატებულ წიახსვლებს და მუშაობას თუ სამეცნიერო თუ სანახაობრივი თვალსაზრისით და იმედი მაქვს რომ თავის არსებობას ყოველთვის ამართლებდნენ და გაამართლებენ მომავალშიაც. Დღეს დავათვალიერთ ზესტაფონის მუზეუმის ნახატები, სადაც იყო გამოფენილი სხვადასხვა ზესტაფონელის ნამუშევრები. Ძალიან მოგვეწონა და კარგი შთაბეჭდილება დაგვრჩა ჩვენ ძველ მხატვრებზე და ჩვენ მეგობრებსაც აუცილებლად წვიდა ხშირად ვესტუმრებით აქაურობას. გამოფენა მხარეთმცოდნეობის მუზეუმში ერთი თვის მანძილზე გაგრძელდება.